ამაზეა დამოკიდებული ჩვენ რას მოვიმოქმედ. ჩვენს უფროსობაზე. ანუ შეიძლება თავისად გიგვიებნევა რა რაც გჭირდება მერე. მე იძულებული გავხდები აქან რო დაუდგე დღეღამე. გავკნო საწავი. აქან მშავდა ჩემი შვილი. ხოდა მელანდება. სანდა სანდა მელანდება რა უკრა. როგორ უნდა დავიჭირო ჩემი შვილი? სახელმწიფოსგან ვითხოვთ იმას, რომ ზუსტი ინფორმაცია მოგვაწოდონ და რა პირობებში არიან ჩვენები, ეგ მაინც შეგვატყობინონ სად არიან და რა პირობებში არიან, არიან თუ არა ცოცხლები. ეგ გვაინტერესებს, იმიტომ რომ არანაირი ინფორმაცია არ გვაგვაჩნია, რასაც ამბობენ ესეც რა ვიცი, ტყუილს შეესაბამება, არანაირ სიმართლეს არ შეესაბამება.